მომავალი საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები საქართველოს დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანი ტესტი და გამოცდა იქნება. ამ განცხადებას თბილისში ვიზიტით მყოფი ჯეიმს აპატურაი აკეთებს. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში დღეს ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძეს შეხვდა. განცხადებები ჟურნალისტებისთვის კი ამ შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე გაკეთდა. ავღანეთის სამშვიდობო ოპერაციებში საქართველოს როლი ალიანსში ინტეგრაციის პერსპექტივები და უსაფრთხოება საუბრის ძირითადი თემები იყო. სტუმარმა დღეს თბილისში ნატოს კვირეულის გახსნა ახლა საგარეო საქმეთა მინისტრის ხვდება 17:30-ზე კი ალიანსის გენერალური მდივნის წარმომადგენელი ნატოს სამეკავშირე ოფისში ოპოზიციის ლიდერი Вим желет им самовало гегмебзе да амусанебзе да реформебзе ромелицуна ганахорциелос чуен макакванам имисатвис ром саболот рад шейлеба мале чуен гвесмис ром эс арикнеба ერთ-და ორ თვეში, მაგრამ რაც შეიძლება მალე საქართველოს საბოლოოდ მიაღწიოს თავის სამუკვარ მიზანს და გახდეს ნატოს სრულუფლებიანი წევრი. საქართველო ამ წლების განმავლობაში ისე მუშაობს, რომ სულ უფრო ახლოსაა ნატოში გაწევრიანებასთან. ის უახლოვდება იმ სტანდარტებს, რომლებსაც ნატო მოითხოვს ყველა წევრისგან, დაბალანსებულ დემოკრატიულ სისტემას. ამ მხრივ საქართველო მუზარმაზარი პროგრესი განიცადა, რასაც ალიანსის წევრები მივესალმებით, მაგრამ ყოველი დღე არის ახალი ნაბიჯი და ტესტი. მომავალი საპარლამენტო არჩევნები იქნება მომდევნო ტესტი ამ გზაზე.